გამარჯობა. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების მწვრთნელი ბატონი რამაზ სვანაძე. გამარჯობა კიდევ ერთხელ. მადლობას მოგახსენებთ რომ მოიცალეთ და აქ მოგწანდით. მოგესალმებით, მადლობა თქვენ მოწვევისთვის. მთლიანობაში თლი რომ ძალიან კარგი, ნაყოფიერი, ლამაზი დღეები ჰქონდა, როგორც ქართულ ფეხბურთს, ასევე მთლიანად ჩვენს ქვეყანას. ეს იყო ძალიან მასშტაბური, ძალიან მნიშვნელოვანი ტურნირი ჩვენთვის, განსაკუთრებით ჩვენი ახალგაზრდა ფეხბურთელებისთვის. ეს ერთიანობა და ის მუხტი, რომელიც და ის ქიმია, რომელიც გაჩნდა უკვე ჩვენს მაყურებელს და არა მარტო იმ ხალხს გულისხმობ, რომლებიც თამაშებს დადგნენ, არამედ იმ ხალხსაც, ვინც ვერ ახერხებდა რაღაც მიზეზების გამო თამაშს მოსვლას იგივე რეგიონებში ჩვენს მაცხოვრებლებს. ძალიან დიდი ქიმია გაჩნდა და ის ყველაფერი ერთობლიობაში იყო. Ძალიან ლამაზი, ძალიან მაგარი, დაუვიწყარი და გამოვიყენებ თქვენს ეთერს და ძალიან დიდ მადლობას გადავხდით თო ადამიანს ესეთ გვერდზე დგომისთვის. მე ვიტყოდი რომ მადლობა გეკუთვნით თქვენ და თქვენ გუნდს იმ დღეებისთვის რომელიც თქვენმა გუნდმა აჩუქა მთელს ჩვენს ქვეყანას. ემოციურის გარდა უფრო კონკრეტულად პროფესიულ საქმიანობას რომ მიუბრუნდეთ, როგორი არის ხოლმე მომზადების პროცესი თქვენთვის როგორც მწვრთნელისთვის, როცა ასეთი დიდი მასშტაბის ტურნირისთვის ემზადებით. შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ამ ყველაფრისთვის უკვე წლებია ვემზადებით. ჯერ არის ყოველ წელს ყოველ შედეგები ცნობილი და ჯერ კონკრეტულად გუნდები არ ვიცოდით თქვენი ყო, ამიტომ პირველი ეტაპი ჩვენი მომზადების თავიდან ბოლომდე მოიცავდა სელექციას და ესევე მოიცავდა უკვე საკუთარ თამაშზე, საკუთარ ფილოსოფიაზე. ყურადღების, დიდი ყურადღების მიქცევას ჩვენ ჩავატარეთ ბევრი ამხანაგური თამაში. მე ვთვლი რომ ძალიან წარმატებული თამაშები ჰქონდა, წარმატებული სერიები ჰქონდა, ჰქონდა პატარა ჩავარდნებიც, მაგრამ ესეც შემადგენელი ნაწილია ჩვენი მომზადების. სელექციის კუთხით ცოტა უნდა ჩავშალოთ ეს საკითხი, იმიტომ რომ ძალიან დიდი სამუშაო იქნა გაწეული. არა მარტო კონკრეტულ შეკრებას არ გულისხმობ, არამედ გულისხმობ მთლიანობაში თითქმის ყოველდღიურ ნებისმიერი ტურის შემდეგ თუ ისეთი თამაში შემდეგ ევროთასებზე ჰქონდა ჩვენ გუნდებს თამაშები, ესევე ლეგიონერები იყვნენ ჩართული ამ სელექციის პროცესში, ჰქონდა დეტალური განხილვა, დეტალური ანალიზი თითოეული ფეხბურთელის, პირველ რიგში მათი ინდივიდუალური თვისებების და ესევე უკვე შემდგომ უკვე ის გუნდებში და ჩვენ ვეძებდით ისეთ ფეხბურთელებს, რომლებმაც არა მარტო თავი გამოიჩინა, არამედ ის ფეხბურთელებს, ვინც ჩვენს ფილოსოფიას მოერგებოდა, ჩვენს თამაშს მოერგებოდა და იმ სიტუაციას და იმ ატმოსფეროს და იმ აურას მოერგებოდა, რომელიც ჩვენ უკვე დიდი ხანია ჰქონდა დანერგილი. ყოველთვის არსებობს რამოდენიმე ისეთ ფეხბურთელი, ვისი ხილვა შეიძლება რომ გსურდა, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო, თუნდაც აი საკლუბო კარიერული მიზეზების გამო არ გამოვიდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ ეს პროდუქტი, რომელიც უკვე თავიდან ბოლომდე მზად იყო ევროპის ჩემპიონატზე და ეს ყველაფერი ჩემი აზრით გამოჩნდა კიდევაც ევროპის ჩემპიონატზე. ევროპის ჩემპიონატზე გიწევდათ ყოველ 72 საათში ერთხელ თამაში, ეს არის უნიკალური გამოცდილება, ახალი გამოცდილება ეროვნული გუნდისთვის. როგორი არის ეს ციკლი მწვრთნელისთვის? აი თქვენ სამუშაო პროცესს როგორ აღწერდით? საკლუბო ფეხბურთს და ნაკრების სპეციფიკა შორის ძალიან დიდი სხვაობაა და განსაკუთრებით იმ პირობებში, რა პირობებში ჩვენ თამაშობთ. პირველი რაც მინდა თქვა, ეს ჩვენთვის იყო ახალი ეს ყველაფერი. ახალი იყო ის ასევე ფეხბურთ ლებს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ აქ არ არის მარტო ლაპარაკი იმაზე, რომ ჩვენ ყოველ 72 საათში ერთხელ თამაშობთ, აქ საუბარია იმაზე, რომ ესეთი ინტენსივობის თამაშები, ესეთი დაძაბულობის ხარისხი, წნეხის ქვეშ თამაში, ჩვენ სამწუხაროდ ამ ყველაფერს მე ჩვეულები არ ვართ, განსაკუთრებით ის ფეხბურთელები, რომლებიც ჩვენ ჩემპიონატში თამაშობენ, ამიტომ ძალიან რთული იყო ეს ყველაფერი, ძალიან სპეციფიური იყო ეს ყველაფერი, მაგრამ გვეხმარებოდა ის ფაქტი, რომ ჩვენ მანამდე ჰქონდა ჩაყრილი ძალიან დიდი საფუძველი იმისთვის, რომ თუმდაც ის ტაქტიკური მრავალფეროვნება, რომელიც ჩვენ თამაში შეიმჩნეოდა, იგივე პირველ ტაიმს და მეორე ტაიმს შორის ყოველთვის იყო სხვაობა, ყოველთვის იყო უკვე ტაქტიკური გადაადგილება, ეს ყველაფერი მანამდე იყო გავლილი და ეს გვიადვილებდა ეს ყველაფერი ჩვენ იმას, რომ საბოლოო ჯამში თამაშის უკვე სურათიდან გამომდინარე და იმ რეალობიდან გამომდინარე, რომელიც მინდორზე იყო, ესეთვის გაწყვეტილება მიგვიხო. სელექციის დროს რა არის ამოსავალი თქვენთვის? სათამაშო დრო, პრაქტიკა, სათამაშო ფილოსოფია, სტილთან მორგება, რა კრიტერიუმებით ხელმძღვანელობთ ხოლმე სელექციის დროს? ყველაფერი აბსოლუტურად ეს არ არის ერთი კონკრეტული აღებული საერთო ჯამში. ჩვენ თუ გვინდა რომ იდეალური პროდუქტი მივიღოთ, ის თითოეული თვისება, რომელიც ჩვენ ჩამოთვალეთ, ეს აუცილებელი თვისებაა, მაგრამ ამავე დროს არსებობს ყოველთვის გამონაკლისები. პირველი ყველაზე მთავარი და ერთ-ერთი უმთავრესი ეს არის პიროვნება, მისი პიროვნული თვისებები და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ყველა ფეხბურთელმა, ვინც ჩვენთან ეს ყოველეტაპები გაიარა და ძალიან ძალიან დიდ რიცხვზე ალაპარაკი, სადღაც 50 ფეხბურთელზე მეტი იყო,
Artul imperiul, sunt cerul în agrepsie cu tacavebuli, pirul a țalian gargia de meni, berian pirul lixida, mentalul ishobe, bimatici ucue, țalian și imcineva, igdznova ishola peri, arian de profesional, pita, olezem tavar, matician, raundat, taician, omul și adegă bunda rogur gacheto, amitom amhreu, amhreu, ola peri, ce înguia dul de voda, meore unda au vrut auzi lebat, istu, rogur, ergeba, setu ispergutelu cu satamașo filosofias, im satamașo modul sromen sa ce înergaudit, este certertertum tavris factoria. Magram să gamă necle se la paracopt, Arian pe butele visat și le băragați moment să am și practic arcondes, magram Igive Tauis gamut stilebit, Igive status și din gamă din are, el trebuie să lideri, o să nagrebi să se tie în agalite, din Europa ce pentru ce nu a hățit ai și lisat. Tu când s-a întâmplat filosofia asta, Romeli Hedua, o proahlos, în tu copilul Romeli Mepturtneli, Gundi Romeli, ca să cu trebuit ahlos, arist, când s-a hedueptat. Cu ala ze ahlos, mai înț, tam am ce mi leot, cu aro, aris, uproșente, avi pe hurti, Igive Guardiola, Svitrodi, ca să cu trebuit tanemedrua pe hurti, da bolo periuci, sa domiani aris. Albat tavari inovatori, dar tavari și amocmedii, mișrom, ovul tuis, ovul sezonze, is ovul tuis ahlis dzibaši, ar putea să domnia ahlis dzibaši, harik, ne bi smeli să ne sehabeșe, ovul tuis aris, magram, mi smo incerčerdeba, amitom amhriu, mi sa bazi magali tirat, cum am na guardiola, u cum e ori aris, u cum e ișčueni concretul realuba, romanci ișčueni, u fapt, ișčueni argo, cum se mi spune barom, tundat se avi hot ta, izustat i give pe urti, vitam, și trasat cu Europoli grande, vitam, și uben, amitom ișčueni tavari amusavul tirat. Ovoltu si Isrom, în concretul realubit, în gamam din are Iseru, ar dau carpotis realubit, ahma, cuen, vipovotis olaze argida, olaze iset formula, romelit sa gros abologiam, sa armata bismi hce voștag ahmarabat. Ala gala kuni mau gari tkoelam, roca am bobni roma gali te trahat o tamășo ptitatsui dan, ho, tkoela tamăș tau si specifica, ak sau tamășo ptise, rogurc muai dan ze emoțină. Cueni gamle lig za tu gada hedev, tro avihut, cueni nahaut tamășeps, romelit sa absolut urat ganshoi buljari și nari stertmanițka. Ce nu au tamășe, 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 am însă găsit o tundă de Belgia este în tămășii, am îi tocmai tulurăm am crezut că n-ar nici probleme ar pune, obrazul este sub trecerea mea să cunosc weekend de drum, este o istorie reală bine gândită, nu mi-e cunosc în momentul ce găsit. Ușualot să ne crebo să cunoaște bici mirmat, cu un plan de bici, ahalgaz dăm turteli specialiști, rogur xteba, cunoaște rogur turteli profesioni ganuitare, bai rogur ia cum e cunoaște driste esrigi. Driste esrigi tu sunt asportul driste esrigi, când esrigi ganuie chilaut, talenti de Moțulubis, analiticuri masala, se vede tam și pe toalis mi doi nebada, im tana medrove tendepsie, za urat rebis mixeva, romelit salian beuria, tana medrove pe aburci, și am de cuplu amis analize rogura ke teps, atoma ke teps, ra situația și a ke teps, ai sa risi sami tavari, am usavali, kit hoda certeli, sa idana cucu, mi diste nebismeri, nu stanis ganuitareba, plus am asemat eba ukwe salian beuri psihologiuri, იგივე მასალა, იგივე წიგნები არსებობს, იმიტომ რომ ფსიქოლოგიას უდიდეს მნიშვნელობა აქვს დღეს ჩვენ საქმიანობაში. როგორ არის კოორდინაცია ახალგაზრდულ და ეროვნულ ნაკრებებს შორის? Არის ძალიან მაღალ დონეზე დაყენებული ეს კოორდინაცია, იმიტომ რომ ეს არ შემოიფარგლება უბრალო ლაპარაკი, რა თქმა უნდა, ჩვენს ლაპარაკი ჩვეულებრივი მომენტია, ასთაგაცლო გამოცდა ჩვეულებრივი მომენტია, მაგრამ ყველაფერი კეთდება უკვე საქმით, ჩვენ ყავს ძალიან დიდი ანალიტიკური ჯგუფი, ყოველი კვირის ბოლოს ხდება ერთობლივი შეკრება, ხდება იმ კონკრეტული ფეხბურთელების უკვე ინდივიდუალური დამუშავება, ვინც საქართველოს სიაში ამა თუ იმ ნაკრებში, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩვენ რომ ვლაპარაკობთ და იქაც ძალიან ბევრი ფეხბურთელი იყო თქვენით, რომელსაც შეელო თამაში ასაკობრივი ზღვარიდან გამომდინარე 20 ახალგაზრდულ ნაკრებში და შეელო თამაში ესევე ეროვნულ ნაკრებში, ესევე ახალი კანდიდატების მოძიება კეთდება ძალიან დიდი ანალიტიკური მასალა, მათი თამაშების, ესევე მათი ფიზიკური მომზადების დონის, ესევე მათი ფსიქოლოგიური პორტრეტი, ძალიან ბევრი რაღაც, რომელიც საბოლოო ჯამში უკვე მეეწოდება ეროვნული ნაკრების სამწვრთნელო შტაბს და უკვე შემდეგ, რა თქმა უნდა, მათი გადასაწყვეტია კონკრეტულად თუ ვის როგორ და რანაირად გამოიყენებს. Congratulat ce a găsit hebit, iunie მოხდა ისე რომ ორი ციკლი დიდი ნაკრების და ახალგაზრდულის დაემთხვა პრაქტიკულად ერთმანეთს, ხო, გადაფარა ერთმანეთი. Აი, რამდენად რთული იყო ამის კოორდინირება ორ სამწვრთნელო ჯგუფს შორის? Სიმართლე გითხრათ, მარტივი ნამდვილად არ იყო, მაგრამ ნუ აქაც გამოვოდით იმ ინტერესებიდან გამომდინარე, რომ ეროვნული ნაკრები ყოველთვის პრიორიტეტია.
ეროვნულ ნაკრებში დაიწყეს ამ ფეხბურთელებმა, როგორც თქვენ ცით, ამიტომ მე შემოგვიერთდნენ, ჩვენ თავიდან უქონდა ამ ყველაფერზე ინფორმაცია. კი, რა თქმა უნდა, რთულია, რა თქმა უნდა, ყველას გვერჩევნა, რომ ეს ყველაფერი ეს თუნდაც ეს ყვეთა არ მოხდენილიყო და ისე ყოფილიყო, როგორც აქამდე იყო, იმიტომ რომ მე მგონი პირველი შემთხვევა იყო, თუ არ ვწდები, როდესაც ესეთი ის მოხდა, რომ ერთმანეთს დაემთხვა ეროვნული თამაშები და ახალგაზრდული ნაკრების უკვე ევროპის ჩემპიონატი. მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ უკვე დავდექით იმ რეალობის წინაშე, რომ ეს ვიდექით და ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად ესე გამოვსულიყავით ამ ყველაფერი და რომ არც ერთი ნაკრების ინტერესი არ დაზარალებულიყო და მე ვთვლი, რომ მეტნაკლებად ჩვენ ეს ყველაფერი შევასრულეთ. ანუ ადაპტაცია არ გაგირთულდათ ეროვნულიდან ოდნავ გვიან დაბრუნებული მოთამაშეების, თუ მაინც ეს რთული ადაპტაცია თუ იმას, თუ უფრო ჩვენ გულისხმობთ იმას, რომ უფრო ფსიქოლოგიურ მომენტებს, იგივე ურთიერთობას ფეხბურთელებთან რაღაც ამხრივ არანაირი პრობლემა არ ყოფილა და მე ამაში თავიდანვე დარწმუნებული ვიყავი და ხაზიც გაუშვე რამოდენიმე ინტერვიუში, რომ ეს ყველაფერი არ მოხდებოდა. არ მოხდებოდა ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ ისეთი თაობა, რომელიც წლები ერთად მოდის, პლუს ჩვენთანაც რამოდენიმე შეკრებაზე ესენი იყვნენ და პლუს ყველაზე მთავარი მათი პიროვნული თვისებები, მათი პიროვნული ახასიათებლები, მე ვიცნობ ყველას ძალიან კარგად, ბიჭებიც ყოველთვის მეგობრობენ ერთმანეთში, ამხრივ არანაირი პრობლემა არ იყო. უბრალოდ იყო რამდენიმე ტაქტიკური ისეთი ნიუანსი, რომელსაც თავიდანვე უკვე ჩვენ შეგუებული ვიყავით, იმიტომ რომ ამ რეალობაში აღმოჩნდით და რა თქმა უნდა, ეს და ყველაფერი სხვანაირად რო ყოფილიყო და ეს ამთხევა რო ყოფილიყო ამ ყველაფრის, ჩვენთვის უფრო კარგი იქნებოდა ეს ყველაფერი. პარაცხელია მიქაუტაძის შემთხვევა, თქვენ თავიდანვე მომზადებული იყავით თუ ბოლო პერიოდში, ბოლო მომენტში გადაწყდა ეს? სანამ ფართო საზოგადოებისთვის გახდებოდა ეს ყველაფერი ცნობილი, რამოდენიმე დღით ადრე უკვე ჩვენ ვიცოდით ეს ყველაფერი, ამიტომ ამისთვის ჩვენ მზად ვიყავით ყოველთვის და რეალურად ჩვენ მზად ვიყავით ნებისმიერი მოვლენების, ნებისმიერი განვითარებისთვის, იმიტომ რომ ქონდა რამოდენიმე სია იმ სიტუაციაში, იმიტომ რომ იქ პლუს იყო საფრთხეები კიდე ძალიან დიდი, რომ შეიძლება რომელიმე ფეხბურთელს ტრავმა მიიღო, იგივე შოტლანდიაში კიპრზე ორი ურთულეს თამაში იყო, ამიტომ ჩვენ ნებისმიერ იმისთვის ვათვიყავით. კონკრეტულად უკვე თამაშებზე რო გადავიდეთ, პორტუგალიასთან ჩვენ ერთი წლის უფრო ნაკლების ფარგლებში ორი დიამეტრულად განსხვავებული შეხვედრა გამართეთ, უყურე ორივეს, სექტემბერსა და ივნისის შეხვედრებს შორის პორტუგალიასთან. რა სხვაობა იყო? როგორ მოემზადეთ თქვენ კონკრეტულად ამ მოწინააღმდეგისთვის? ყველაზე მთავარი სხვაობა ამ თამაშებში იყო ჩვენი მიდგომა ამ თამაშების მიმართ. მე მიდგომაში არ გულისხმობ იმას, რომ ჩვენ ცუდად მეუდექით რამეს, არამედ გულისხმობ სუფთა სპორტულ მხარეს. ჩვენი პირველი თამაში პორტუგალიაში ეს იყო ძალიან დიდი ხნის წაუგებელი სერია, ქონდა ახალგაზრდულ ნაკრებს. თითქმის აი დაწყებიდან რომ დავიწყეთ პორტუგალიამ და ჩვენ თამაში არ წაგვიგია, მხოლოდ ერთი ფრე ქონდა რომელთან, დანარჩენი ყველა თამაში მოგებული ქონდა მათ შორის ინგლისის ნაკრებთან. ჩვენთანაც იყო ასთა გადაგაცვლა, გამოცვლა იყო ასთა სხვადასხვაობა, იგივე საწნულო შტაბს გულისხმობ. იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა გვეთამაშა ჩვენ პორტუგალიაში, მაგრამ კონკრეტულად იქ გადაწყვეტილება მე მივიღე, რა თქმა უნდა, სამწნულო შტაბთან ერთად, რომ ჩვენ უნდა გვეთამაშა პორტუგალიასთან ის თამაში, რომელსაც ჩვენ ამდენი ხანი ვნერგავდით და ამდენი ხანი ვთამაშობდით. და რატომ? იმიტომ რომ ჩვენ უკვე რეალურად გვენახა საქმეში ის, თუ ჩვენი ფეხბურთელები იგივე ერთ-ერთზე თამაშის მაღალი პრესინგი იქნება თუ გახსნილ თამაში და რამდენად მოახერხებდით ჩვენ იმას, რომ ამხელა დონის გუნდს, თუნდაც ახლა მე მესმის, რომ სულ შენ თამაში თავს ვერ მოახვე, მაგრამ თუნდაც რაღაც მომენტებში, რომ შენი თამაში მოახვიო თავს. აი ეს იყო ჩვენი მთავარი ამოცანა პორტუგალიის თამაშზე. ნუ საბოლოოდ შედეგი ყველამ ვიცით როგორც მორჩა. მე ვერ ვიტყვი, რომ მარტო ამის ბრალი იყო ეს ყველაფერი, მაგრამ იქ გამოჩნდა ძალიან ბევრი ისეთი კონკრეტული ნიუანსი, რაც საბოლოო ჯამში უკვე ჩვენ შემდეგ თამაშებზე უკვე ევროპის ჩემპიონატზე გავითვალისწინეთ. მე ვთვლი, რომ პორტუგალიის თამაში, რომელიც უკვე ევროპის ჩემპიონატზე ვითამაშეთ ჩვენ სახლში, ეს იყო ტაქტიკური თვალსაზრისით, ეს იყო იდეალურად შესრულებული და ერთ-ერთი საუკეთესო თამაში ამ თაობის, ამ ახალგაზრდული ნაკრების, იმიტომ რომ თუ მარტო აი ამ ტაქტიკურ მეზე ვილაპარაკებთ პორტუგალიის ნაკრებს ჩვენთან, ძალიან ცოტა შანსი ჰქონდა, იგივე მომენტების რაოდენობაც რო გავიხსენოთ, კი ქონდა მე ვარ ტაიმში რამოდენიმე მომენტი, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ თითქმის გავანეიტრალეთ მათი ყველა კოზერი შეტევაში და თუ რა შეუძლია პორტუგალიას შეტევაში, ამისთვის არ არის საჭირო, რომ ფეხბურთის ხმა ცოდნა, ამისთვის არ არის საჭირო, რომ შეგვიძლია რომ ანგარიშები ვნახოთ, ის ანგარიშები გუნდს ჰქონდა ძალიან ძალიან დიდი წაუგებელი სერია და მე მადლობა მაშინაც უთხარი ბიჭებს და ეხლაც ვეტყვი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ის, რაც პორტუგალიის თამაშმა მოიტანა, ეს იყო უბრალოდ საწყისი, უკვე იმ მოხდის საწყისი იმ ერთიანობის, რომლებიც ესე ჩანდა შემდგომ თამაშებში და შემდგომ თამაშებში კიდე რაც ხდებოდა, ეს იყო ჩვენთვის ყველაზე ბედნიერი წუთები, რაც ჰქონდა ამ ევროპის ჩემპიონატზე. უფრო კონკრეტულად რომ ჩაგეკითხოთ, რა იყო ამ გუნდის, გულისხმობ პორტუგალიას, ყველაზე მთავარ ძირითადი ძლიერი მხარეები და რა იყო თქვენი ტაქტიკური ამოცანა გუნდისთვის? პორტუგალია არის ნაკრები, რომელსაც არ აქვს ერთი გამოკვეთილი კონკრეტული ძლიერი მხარე, მათ ყველაფრის გაკეთება შეუძლიათ თამაშის დროს, თუ დიდ სივრცეს მისცემ.
უკვე დიდი პრობლემები შეგექმნება, იმიტომ რომ ყავთ ძალიან სწრაფი და ინდივიდუალურად ძალიან ძლიერი ფეხბურთელები განსაკუთრებით ფლანგებზე. ესევე ისინი არ ერიდა არასდროს არ ერდებიან იმას, რომ თუ გუნდი ამოწეულია და დაცვის ხაზით მაღლა დგას უკვე აქ უკვე ლაპარაკია იგივე შერბენებზე, უკვე ფორვარდებს ტვირთავენ ისინი. Თითქმის თამაშების უმრავლესობა მანამდე მათ ჩაატარეს 4-4-2 სისტემით, სადაც რომბი იყო იქ გამოკვეთილი ორი ძლიერი ფორვარდით. ფეხბურთელები ძალიან მაღალი დონის გუნდებში თამაშობენ, ამიტომ ვერ ვიტყვირო ერთი კონკრეტული ისეთი რამე ქონდა, დანარჩენი რაღაც არ ქონდა. არიან გუნდები, რომ იცი, რომ აი ამას გეთამაშება, აქვს ერთი სტილი, იგივე ესპანეთის ნაკრები რო ავიღოთ, მაგრამ პორტუგალიის ნაკრები იყო ნაკრები, რომელსაც არ ქონდა ესეთი ერთი გამოკვეთილი, მანდ ნებისმიერი სიტუაციიდან გამომდინარე, ნებისმიერი ამის გაკეთება შეეძლოთ მინდურზე. Მე ვთვლი, რომ თანამედროვე ფეხბურთის აკეთმედის, იმიტომ რომ მოვა ეხაც უკვე არის და მოვა დრო, რომ გუნდებში და იგივე ნაკრებებში იქნება ისეთი სიტუაციები, რომ არ იქნება მარტო ერთი სისტემა, არ იქნება მარტო ერთი ტაქტიკური მონახაზი. სიტუაციიდან გამომდინარე, თუ იმ მომენტში რას მოითხოვს თამაში, გადაწყობა მოხდება აქეთკენ მიდის მთელი ევროპული ფეხბურთი და ჩვენც გვინდა და მივისწრაფეთ, რომ აქეთ წავიდეთ და გადახვევა გავაკეთე. მაგრამ საბოლოო ჯამში პორტუგალიის ბევრ პლუსთან ერთად მაინც ყველა დიდი პლუსი ჰქონდა ის, თუ როგორ გადადიოდა ეს გუნდი დაცვიდან შეტევაში განსაკუთრებით მოწინააღმდეგის ნახევარზე. ამიტომ თქვენ ალბათ აკვირდებოდით, ძალიან ბევრი იყო ძველი გადაცემით თამაში პორტუგალიასთან და ჩვენი მთავარი ამოცანა ამ თამაშზე იყო, რომ ბურთით ისე ამოვსულიყავით, რომ მათი ეს პრესინგის ხაზი ერთი პასით მოგვიჭრა და ამ ყველაფერმა იმუშავა და კიდევ ერთხელ მადლობა ბიჭებს იმ დავალებების შესრულებისთვის. Ანუ სივრცე იყო მთავარი განმასხვავებელი პორტუგალიის პირველსა და მეორე თამაშს შორის. რო გადავიდეთ მეორე შეხვედრაზე ბელგიასთან მატჩში, რატომ ვერ დავიწყეთ ისე როგორც გვინდოდა? რა ქონდა ბელგიას ახალი და განსხვავებული და მოულოდნელი? საერთო ჯამში ჩვენ იქ დავხვდა რამოდენიმე სიურპრიზი. პირველ რიგში უნდა აღნიშნო აუცილებლად, რომ ის ფეხბურთელები, რომლებიც ეროვნულიდან დაიმატეს ბელგიის ნაკრებმა, ზუსტად იგივე სიტუაცია იყო რაც ჩვენთან. ეს ფეხბურთელები უკვე მეორე თამაშ, პირველ თამაშზე ყოველას მონაწილეობა არ მიუღია, რამოდენიმე ცვლილებაზე შევიდა. ამას დაემატა არა მარტო მათი თვისებები ინდივიდუალური, არამედ ამას დაემატა ის კონკრეტული შეტევაში რამოდენიმე მიმართულება, რომელიც ბელგიის ნაკრების წინა თამაშებში არ ჩანდა, მაგრამ უკვე ჩვენ დავხვდა სიურპრიზად აი ამ თამაშზე. ამას ამ ყველაფერს უკვე დაემატა ჩვენი უყურადღებობა, იმიტომ რომ ჩვენ დაცვით ბაზაში რამოდენიმე უპატრიფელი შეცდომა დაუშვით პირველ ტაიმში და საბოლოოდ იმ შედეგზე გავოდით, რომელიც უკვე პირველი ტაიმის მერე დაფიქსირდა 2-0. ნუ ჩვენი მხრიდან ძალიან კარგი არის სწრაფი რეაგირება მოხდა ამ ყველაფერზე, იგივე იყო ცვლილებები და ყველაზე მთავარი რაც არის, იქ იყო უკვე არა მარტო ფეხბურთელების ცვლილებები, არამედ იყო ტაქტიკური ცვლილებები და ცვლილებები იყო თამაში, რამაც საბოლოო ჯამში შედეგი გამოიღო. აი ამაზე უნდა კითხოთ, პირველი და მეორე ტაიმი ბელგიასთან დიამეტრულად განსხვავდებოდა. ემოციური და ფსიქოლოგიური ფაქტორების მიღმა ტაქტიკურად როგორ გადააწყეთ თამაში? რა იყო თქვენი ამოცანა მეორე ტაიმისთვის? ჩვენი ამოცანა მეორე ტაიმისთვის იყო უკვე გუნდის უფრო მაღლა ამოწევა, დაცვის ხაზის უფრო მაღლა ამოტანა, რაც შეიძლება უკვე მეტი თამაში მოწინააღმდეგის ნახევარზე და უკვე თუ უფრო კონკრეტიკაში ჩავალთ, ჩვენი ყველაზე დიდი ამოცანა იყო მეორე ტაიმში და ყველაზე მნიშვნელოვანი ამოცანა იყო, რომ ძალიან სწრაფად გვეცვალა ფლანგები, იმიტომ რომ იგივე ჩვენი სისტემიდან გამომდინარე, ისინი ძალიან კარგად აკონტროლებდნენ ჩვენს ინსაიდებს, ეგრეთ წოდებულ 10 ნომერს და 8 ნომერს. ძალიან კარგი კონტროლი ხდებოდა უკვე მათი მხრიდან, მათი საყრდენები უკვე თითქმის პერსონალური დონეზე ეთამაშებოდნენ ჩვენს ფეხბურთელებს, მაგრამ რჩებოდა უკვე სივრცეები ფლანგებზე და ჩვენი მთავარი ამოცანა ის იყო, რომ ეს ფლანგები გამოგვეყენებინა, უნდა მომხდარიყო დიაგონალური გადაცემები, მაგრამ არა ჩვენი ნახევრიდან, ამას უკვე მეტოქის ნახევრიდან და სწრაფი მიმართულებით სწრაფად უკვე შემდეგ საჯარიმო სტატურთვა, ეს იყო ჩვენი მთავარი ამოცანა მეორე ტაიმში და ჩვენ ამ ყველაფერს თავი კარგად გავხდით. ზოგადად სამ ცენტრალურ მცველიან ტაქტიკას რა ძირითადი ძლიერი მხარეები აქვს? ძალიან ბევრი ძლიერი მხარე აქვს და ისევე როგორც ნებისმიერ სისტემას აქვს, რა თქმა უნდა, ხარვეზებიც. Არ არსებობს იდეალური სისტემა, ნებისმიერი სისტემა მომდინარეობს იქიდან, თუ რა ფეხბურთელები ყავს შენს გუნდში. ყოველ შემთხვევაში ჩვენთან ეგრეა, ჩვენი ამოსავალი წერტილი ყოველთვის სისტემის შერჩევაში არის კონკრეტულად ის ფეხბურთელები, ის ვინც ყავს ჩვენ გუნდში, თუ რა პროფილის ფეხბურთელები არიან ისინი, მათი ძლიერი სუსტი მხარე. ეს სისტემა, რომელიც შექმნილი იყო წლების განმავლობაში ჩვენთან, თავიდან ბოლომდე მორგებული იყო კონკრეტულად აი ამ თაობას, რომელიც ყავდა ჩვენ. იგივე ჩვენი ფლანგები რო ავიღოთ, იგივე აზაროვი, იგივე გოჩოლეიშვილი, თუნდაც კაპანაძე, რომელიც ამ ხანგურ თამაშებში ბევრი თამაში ჩაატარა ძალიან, ხარაბაძე ყავდა რაღაც ეტაპზე, კიდევ ყავდა ფეხბურთელი, რომ აღარ ჩამოთვლი. ყველა ეს ფეხბურთელი გამოირჩეოდა იმით, რომ პირველ რიგში მათ აქვს ძალიან კარგი შეტევა წინ.
Amitom ეს sistema ისე იყო აწყობილი და ისე იყო მორგებული რომ მათ ყოველთვის ყოველდღე თქვენ დამსგვრევი რომ მათ არ მოუწიოთ იგივე 4 წელში შედარებით ნაკლებად შეიძლება მოუწიოს ჩართვა ფლანგი ცოლს წინ ეს სისტემა გვაძლევდა ჩვენ იმის საშუალებას რომ ჩვენი ფლანგები მაქსიმალურად გამოგვიყენებიან და პლუს უკვე ის ორი გამთამაშებელს რომელსაც ჩვენ ყოველთვის ვიყენებდით შეტევაში წინ ყოველთვის ჩვენ ქონდა ისეთი სიტუაცია რომ ყოველთვის სამკუთხედი იდგა წინ ამიტომ სამკუთხედის ქვემოთ ორი გამთამაშებელი რომელიც დგას 10 ნომერი 8 ნომერი უკვე მათ ისეთი პროფილის ფეხბურთელები იყვნენ ყველა იგივე დავითაშვილი, იგივე წიტაიშვილი, იგივე მოისტრაფიშვილი, იგივე გულიაშვილი, იგივე ხორხელი, ყველა ეს ფეხბურთელი და მათ პლუი იყო ისეთი ფეხბურთელი რომელიც ამ სისტემაში გამოყენება შეიძლებოდა მათი და ეს სისტემა თავიდან ბოლომდე მათზე იყო მორგებული. თქვენ აღნიშნეთ რომ ამ სიკვდილის ჯგუფშიც კი ნიდერლანდები იყო გამორჩეულად ძლიერი მოწინააღმდეგე, რა ქონდა ამ გუნდს განსხვავებული? ძალიან დიდ გუნდებში თამაშობდა თითქმის ყველა ფეხბურთელი ვინ ჩვენთან იყო ჩამოსული, მაგრამ ნიდერლანდების ნაკრების ფეხბურთელები თამაშობდნენ ძალიან მაღალი დონის გუნდებში, იყვნენ ძალიან გამოცდილები. Mat sursul mă grebea tori să amțile în nișa ta mașo practica igive, are mărtă sa clubă de Donezia, are mărtă cu Eurotasip, Champion Taliga Iknebuda, Conference Liga Iknebuda, tu Europis Liga Iknebuda, da, plus am să-i mătă buda, e spise cu Rizala, imi tom rom zalian zliere, bi ugnem pise cu Rat, da, e spurtan, mi ugnem ubralot, armă odgân la zliere, bi cvele bi rom le bi spurtite se tamașo ben, medit hania pe obuci armine haus, ma tit cum scola pe ricondat, da, o lezer tuli de ganame schovebeli, o isrom, ma tișet და თავიდან ბოლომდე აწყობილი იყო ვერტიკალზე, პირდაპირ ვერტიკალური შეტევა მოდიოდა, ჩვენ ამას საერთოდ მიუჩვევლები ვიყავით და კარგია რომ ჩვენ ეს შედეგების გარდა აქ და ჩვენ დაგვრჩა უდიდესი გამოცდილება, იმიტომ რომ ჩვენ არასდროს არ გვითამაშეს ეს გუნდის წინამდებ, რომელიც ეს ვერტიკალურ ფეხბურთს გვეთამაშებოდა და გაგვიჭერდა კიდევაც პირველი ტაიმი, მაგრამ უკვე მეორე ტაიმი მე ვთვლი რომ გასაგებია რა ხოლმე ნიდერლანდებს ბურთი ეჭირა, მაგრამ მეორე ტაიმი უკვე ნაკლები საფრთხე იყო, რეალურად მეორე ტაიმში ისეთი თამაში წავიდა, რომელიც ჩვენ თავიდანვე წარმოგვიდგინა რომ ყოფილიყო ჩვენ და ნიდერლანდების თამაშის დროს. მე მგონი დავითაშვილის სკოლის დროს იმუშავათ ქვე რომ დიაგონალები ახსენეთ წეღან, ეს ზუსტად დიაგონალის შედეგად მიიღო ზურიკომ ბურთი და ძალიან მაგარი გოლით შეაგდო. თავიდან ბოლომდე უკვე ბურთის მიღების მერე თავიდან ბოლომდე ინდივიდუალური მოქმედება იყო, ამაზე ორი აზრი არსებობს, თუ თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ინგლისთან ჩვენს მიერ გატანილი გოლი გოჩოლეიშვილის გოლინოს ხედველობაში, იქაც უბრალოდ აქ პირველი დავალება რაც შესრულდა ეს იყო რომ მიმართულების სწრაფი ცვლა, იმიტომ რომ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი შანსი იყო რომ მოწინააღმდეგე დაგვიჭირა იმ ზუსტად იმ გადალაგების მომენტში, როდესაც უკვე გუნდი ერთ ხარეს არის გადმოწეული და მიმართულების სწრაფი ცვლით უკვე ჩვენ ვიტოვებთ თავისუფალ სივრცეებს საპირისპირო მხარეს, ამიტომ ეს ამას ხშირად ვაკეთებდით, ხშირად მუშაობდით და დანარჩენი უკვე თავიდან ბოლომდე ინდივიდუალურად იყო. ზუკას გოლი ძალიან მაგარი გოლი შეაგდო და ძალიან გაგოხარა, ძალიან მოგეხმარა ამ გოლით. დიდი ხანი ასეთი მაგარი გოლი არ გვინახავს. რო დაუბრუნდეთ ნიდერლანდებთან შეხვედრის მეორე ტაიმს, თქვენ ახსენეთ. ამ თამაშის მეორე ტაიმში პრინციპში მთელი საქართველო ერთად ვიდექით დაცვაში. ემოციურად გულშემატკივრის პერსპექტივიდან ასე აღიქმებოდა. თქვენთვის გუნდის დონეზე, მოედანზე რა ჩანდა? ეს იყო გეგმიური და კომფორტულად ვიდექით და ამ გეგმის თანახმად მიდიოდა თუ გაძლებაზე ვიყავით? პირველი ტაიმი ნამდვილად არ იყო გეგმიური ნიდერლანდების ნაკრებთან, ამას არც დამალავდა ბიჭებსაც უთხარი და თქვენთანაც იგივეს ვიტყვი. მეორე ტაიმი უკვე გეგმიური იყო თავის კონჩეტებებით, იმიტომ რომ ქონდა რამოდენიმე სწრაფი შეტევის შესაძლებლობა ჩვენ, ნამდვილად გეგმიური იყო და აქაც ყველაზე მთავარი და ამოსავალი ჯერდილი იყო ის რომ ნიდერლანდების ნაკრებს დასაკარგი აღარაფერი აღარ ქონდა, ჩვენთვის კიდე ძალიან ბევრი რამის დაკარგვა შეიძლებოდა, იმიტომ რომ პარალელურად უკვე მოვლენები ხშირად იცვლებოდა პორტუგალიის და ბელგიის ნაკრების თამაშზე. იქ ჩვენ იმ თამაშის შედეგები რა თქმა უნდა ვიცოდით და მოქმედებით სიტუაციიდან გამომდინარე უბრალოდ ჩვენ რისკები დავიყვანით მინიმუმზე ნიდერლანდების ნაკრებთან, სულ ეს იყო და ეს. ძალიან საინტერესოა ხოლმე ამ დროს რა ხდება. მოთამაშეებს ეუბნებოდით იქ ბელგია პორტუგალიაში რა ხდება? ანუ გადასცემდით ინფორმაციას თუ როგორი? გააჩნია იმ მომენტში თამაშის შინაარსი და თამაშის სურაც. მეორე ტაიმში მხოლოდ ერთადერთხელი იყო უკვე სიტუაცია, როდესაც მე დაუცახე ზურიკო დავითაშვილს და უთხარი უკვე ანგარიში თუ რა ხდებოდა პორტუგალია ბელგიის თამაშზე და უთხარი რომ უკვე სანერვიულო არაფერი არ გაქვთ და შეგიძლიათ ოდნავ თავისუფლად ლაღალ თამაში დავიწყოთ და ვითამაშოთ. პორტუგალიის მეორე გოლის შესახებ ნებათ ყოველს გაგვხარდა. რა სხვაობა პლეიოფურ და ჯგუფის ფეხბურთს შორის? ესეც ახალი გამოცდილება იყო ჩვენთვის, არამარტო ჩვენთვის, მე მგონი ზოგადად ქართული ფეხბურთის იყო სანაკრებო ფეხბურთი იყო შესაძლებლობაში ახალი და უდიდესი გამოცდილება, იმიტომ რომ აქ პირველ ადგილზე გამოდის უკვე ფსიქოლოგია. აქ პირველ ადგილზე გამოდის ფსიქოლოგია და ის მენტალური
სიძლიერე, რომელიც უნდა გამოავლინო, იმიტომ რომ ერთხელაც ჩვენ თამაშობ ამ ხანაგურ თამაშს, თუნდაც იგივე ჯგუფურ ეტაპის თამაშს, ჯგუფურ ეტაპზე მაინც კიდე ჩება რაღაც შანსი, რომ თუ პირველ თამაშზე რაღაცას ვერ იზამ, შეიძლება რომ მეორე თამაშს გამოვას, თუ ესე ვიგახ მესამე თამაში. Აქ არის უკვე თამაში, როდესაც შენ არ გაქვს შეცდომის დაშვების უფლება. აი ამ ყველაფერს ჭირდება დიდი გამოცდილება, ზუსტად ის გამოცდილება ჭირდება, რომელიც ჩვენ სამწუხაროდ ეს ძალიან ეგუყდა ისრაელთან, მაგრამ ეს ფეხბურთია, ეს თამაშია და დროის გასვლასთან ერთად მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამ ყველაფერს მივიღებ და ძალიან მალე უკვე სხვა დონეზე ვიქნებით. Იმიტომ რომ ეს პროგრესი, რომელიც დღეს არის, მე იმედი მაქვს, რომ უფრო გაგრძელდება და იმ ლოგიკურ ფინიშამდე მივრას უკვე ეროვნული ნაკრების მოხვედრა ქვია რომელიმე დიდ ფორუმზე. რა ქონდა ისრაელის ნაკრებს განსხვავებული, თითქოს ნაკლებად სახელოვანი გუნდი ჩანდა ერთი შეხედვით ვიდრე ნიდერლანდები და პორტუგალია, მაგრამ ქონდა თავისი სირთულეები. აი ამ სირთულეებზე რას გეტყვით? ისრაელის ნაკრებს რაც ქონდა განსხვავებული შედარებით ჩვენთან, პირველ რიგში იყო გამოცდილება. Zogadat Israelis pegburchi progresia sanakrebo donize gansakutrobit bolo periodchi esave zalyan normalurat gamoiqureba ramodenime gundet saklobo donize es pegburtelebis umravlesoba tamashoben tavian klubebshi da mat ara aktimis problema rom tundats igive chempionta ligis chubshi itamasha ramodenime tamashi pegburtelebme igive conference liga iqo esave evropis liga iqo am taobas 19 zamde nakrebshi khonda zarmateba rogorc gvaxsos chven mat finale tsaages damatebit ro shvata shoris inglises nakrebtan shemdeg iqo 20 zamde chempionati saidanats iqo ramodenime pegburtelia chota ar iqo es qolaperi ari sabolo jamshi gamotsdileba gamotsdileba da plus ukve მათი მესამე ევროპის ჩემპიონატი იყო ახალგაზრდულ გუნდს ხო რა ჩვენთვის ეს ყველაფერი მაინც შედარებით ახალი იყო ეს ერთი და მეორე ის დაცვითი ფაზა რომელსაც ისინი თამაშობენ თითქმის ისინი თითქმის წლები ესე თამაშობენ ამიტომ მატკარში გოლის გატანა მარტივი არ ყოფილა არავისთვის და მეტყვი ყველაზე მთავარი განმასხვავებელი მაინც ეს იყო რომ დაცვითი ფეხბურთი მათი შესრულებით ისინი არ გაძლებენ სიურცეს ძალიან კარგები არიან კონტაქტში ძალიან კარგად შემოდიან ამიტომ ეს ერთულები ჩვენ მქონდა და პლუს სტრაფი შეტევები კონჩეტევები მათ წინ ყავდათ ორი ძალიან ძლიერი ფორვარდი ეს ყველასთვის ცნობილია სტრაფი გადმოსვლები ჰქონდათ ძალიან სტრაფი უკვე დაცვიდან შეტევაში და ჩვენ ხვათაშორის პირველ ტაიმში ჰქონდა რამოდენიმე მომენტი როდესაც პრობლემები შევქმნეს მათ კონჩეტევაზე განსაკუთრებით თამაშის საწყის პერიოდში მაგრამ ჩვენი შესრულებით მეორე ტაიმი ძალიან კარგი იყო ჩვენი გადასვლებით ძალიან კარგი იყო უკვე შეტევიდან დაცვაში მეორე ტაიმში და თუ რამე დაგუკლდა ისრაელთან ეს იყო ჩემი აზრით ის დამოგვირგვინებელია ეს ბოლო გადაცემას რომ ეცახით იგივე ის კარში ხშირი დარწმუნდა ყველაზე მთავარი ინიციატივის აღება საკუთარ თავზე იმიტომ რომ ჩვენი ყავდა ფეხბურთელები ძირითად შემოგდგენობაში და ის ფეხბურთელები ვინც თადარიგში გამოვიდნენ მათი პირველი დავალებაც ეს იყო რომ მათ უნდა აიღოთ თამაში თავის თავზე მაგრამ ალბათ მოქმედებდა ის ძალიან დიდი წნეხიც რომელიც ჩვენ ჰქონდა ნუ საბოლოო ჯამში ნებისმიერი მარცხი, რა თქმა უნდა, მტკივნეულია, რა თქმა უნდა, რთულია, მაგრამ ჩემთვის ეს პირველ რიგში არის დიდი გამოცდილება, იმიტომ რომ ეს გასაანალიზებელი, ეს ყველაფერი გასაფიქრებელი, ეს ყველაფერი, რადგან ხვალოგუ ჩვენ უფრო ძლიერები უნდა დავბრუნდეთ, მესმის რომ ძალიან ავწიეთ ჩვენ თამასა, მაგრამ ეს ძალიან კარგია ამის გარეშე ფეხბურთის ინტერესი არ აქვს და ჩვენ უნდა ცადოთ უნდა შევძლოთ რომ ეს თამასა კიდევ უფრო ავწიოთ და შევინარჩუნოთ ის დონე, რომელიც ჩვენ ჰქონდა ევროპის ჩემპიონატზე. სახლში თამაშს აქვს უპირატესობა, გულშემატკივარი მაქვს, მაგრამ აქვს სტრესიც. აი ამაზე რას გეტყვით? ჩვენ ძალიან ბევრი და ძალიან დიდი ხანი ჰქონდა ამ ყველაფერზე საუბრები, როგორც ინდივიდუალურად, ესევე გუნდურ რეჟიმში. და საერთო ჯამში სულ აქცენტები კეთდებოდა იმაზე, რომ ეს მაყურებელი, ეს ჩვენი მაყურებელი, რომელიც მოდის, ესენი იმიტომ მოდია, რომ ჩვენ დაგვიჭირონ მხარი და ეს უნდა გამოვიყენოთ ჩვენს თვენთვის სასიკეთოდ და არა ისე, რომ პირიქით ვინერულობთ, სტრესის ქვეშ აღმოჩნდეთ რაღაცა. ძალიან დიდი მოცულობის სამუშაო ჩატარდა საერთო ჯამში ამ ყველაფერს ჩვენ თავი გავართვით და მართლა ის მივიღეთ 112-ე მოთამაშე ქვე ჩვენი მაყურებლის სახით, მაგრამ თქვენ თუ გაიხსენებთ ან გადააოლებთ თვალს თამაშების დასაწყის პირველი 10-15 წუთი ეს დაძაბულობა ყოველთვის იგრძნობოდა ეს არ რა თქმა უნდა არა იმიტომ რომ ბევრი მაყურებელი იყო თამაში მოსული უბრალოდ იმიტომ რომ ეს მაინც წნეხია და განსხვავებით ხა იმ გუნდებს ხო ჩვენ თამაშობთ იმათთვის ეს ყველაფერი არის ჩვეულებრივი მომენტი ისინი პირიქით არიან ისინი რომ გაიყვანოთ არეალი ტრიბუნების ქვეშ მან არ ექნებათ არანაირი მოტივაცია იმ თამაშზე და ხოთაშორის ეს ყველაფერი ძალიან კარგად გამოჩნდა პანდემიის პერიოდში თუ სამხელა დონის გუნდების თამაში გავდა რაღაც ხოთაშორის ამხანაგურ თამაშებს მაგრამ დროის გასვლასთან ერთად ჩვენ უკვე გადავლახეთ ეს ყველაფერი და უკვე ერთიანობაში მთლიანობაში ვიღებდით იმ საოცარ გარემოს და ატმოსფეროს რომელიც დღესაც თვალებს რო ხუჭავ თუ რამე მახსენდება ევროპის ჩემპიონდან ეს პირველი რიგში არის ზუსტად ის გარემო რომელიც იყო ჩვენს გარშემო არც ანგარიში არც გაკეთებულ ცვლილება არაფერი ის გარემო ის ამდენი ბედნიერი ადამიანი და
ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა არის ის რომ ჩვენ ამ ჩვენი გამოსვლით თუმცა ძალიან ბევრს ბავშვს მივეცით იმის მოტივაცია, მივეცით იმის სურვილი რომ ფეხბურთის თამაში დაიწყოს და თვითონ გამოცადოს თავის თავზე ეს ყველაფერი რაც ჩვენ გავიარეთ ამ ევროპის ჩემპიონატზე. Ძანდებით ფეხბურთში 30 წელია სუმცირე, თვითონაც თამაშობდით, ანუ პრინციპში თქვენთან ერთად და თქვენს თვალწინ რამდენიმე თაობამ გაიარა. აი ამ თაობას განსხვავებული და გამორჩეული რა აქვს? Პირველ რიგში მენტალიტეტი. Ეს უნდა აღინიშნოს აუცილებლად და ყველაზე მთავარი ის კონკრეტული მიზანი მათ იციან რატო მაკეთებენ ამ ყველაფერს მათ იციან რატო არიან ფეხბურთში მათ უყვართ ფეხბურთი რა თქმა უნდა ამის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია ეს ყველაფერი მაგრამ მათ აქვს დასახული მიზანი იმიტომ რომ თუ ადამიანი რაღაც მიზანს არის ისახავს ნუ წარმოუდგენელია რაღაც დონემდე მივიდეს ხო და უკვე რაც შეეხება სუფთა საფეხბურთო საკითხებს თუნდაც ხო ჩემიდან მოყოლებული მე რე უკვე ჩემთან იყვნენ 19 წლამდე შეხა კიდე 21 წლამდე რო ავიღოთ იმ თამაშების რაოდენობა რაც მათ ჩაატარეს და რამდენი აქვთ მოგებული რამდენი წაგებული თუნდაც რამდენი ფრე ხო ჩვენ ვნახავთ სურათ რომ აი ჩვენ 19-ის ეგიდით მხოლოდ 4 თამაში წავაგეთ 2 წელიწადში და უკვე 21 წლამდე ეგიდით 16 თამაში ვითამაშეთ და მხოლოდ 3 მარცხი ქონდა სულ 5 წელიწადში ჩვენ წავაგეთ 7 თამაში ესეთი ციფრები მარტო ტოპ ქვეყნებს აქვთ რა თქმა უნდა ზოგს ამაზე კარგიც აქვს მაგრამ თუ ავიღებთ ჩვენ იმ ყველაფერს რომ ეს თლიანობაში უკვე ამდენი მოგებული თამაში რას გვაძლევს პირველ რიგში ძალიან დიდ რწმენას იმისი რომ ჩვენ არავის ნაკლები არ ვარ ჩვენი ფეხბურთელები არავის ნაკლები არ არიან და მათ შეუძლიათ ნებისმიერთან გამოვიდნენ და ითამაშონ ტოლსტორად და სწორედ ეს რწმენა და ეს მენტალური მხარე იყო ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ევროპის ჩემპიონატზე იმიტომ რომ თუნდაც იგივე ბელგიის თამაში რო ავიღოთ ხომ რადმე არ მახსენდება შეიძლება იყოს მაგრამ მე არ მახსენდება შემთხვევა რომ ესეთი რანგის ესეთი დონის ესეთი დაძაბულობის ესეთი სტრესის ქვეშ ფეხბურთელი 2-0-ის შემდეგ როცა აგებს პირველ ტაიმს გამოვიდეს და ესეთი მეორე ტაიმი ითამაშოს ამიტომ მე ვთვლი რომ ჩვენი ყველაზე დიდი მიღწევა არის ის რომ მენტალურად ეს თაობა ძალიან ჯანსაღია ძალიან სწორი მიმართულებით მიდიან და პლუს აქვს ის მოგებულის მენტალიტეტი რომელიც ძალიან გამოადგილოს მომავალში და ბოლოს შეკითხვა, პრინციპში თქვენ დაასრულეთ ერთი დიდი ციკლი, ასაკობრივადაც ამ ნაკრების ბევრ წევრს აღარ მოუწევს 21 წლამდე ნაკრებში თამაში. რა არის თქვენი შემდეგი გეგმები და ამ შემდეგი ციკლს როგორ აღიქვავთ? ჩემი შემდეგი გეგმები, რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე უკავშირდება ისე სანაკრებო ფეხბურთს, ჩვენ უკვე თითქმის კარს მოგვადგა ახალი შესარჩევი, სადაც უკვე 2002 წელს დაბადებულებს და ქვემოთ ასაკის ფეხბურთელებს უწევს უკვე მონაწილეობის მიღება, ძირითადი ბირთვი რა თქმა უნდა აი ამ ნაკრების ჩვენთან აღარ იქნება, მაგრამ ჩვენ მოგვიწევს უკვე ახალი გუნდის შენება, სიტუაციას ართულებს ის რომ ამ ახალი გუნდის შენება ჩვენ უკვე გვიწევს პირდაპირ უკვე ოფიციალური თამაშებიდან, ჩვენ გვქონდა იმის ფუფუნება 20 წამდე ნაკრებში რომ 2 წლის განმავლობაში ამხანაგური თამაშები გვეთამაშა და ისე გვეშენებინა გუნდი, ეხა უფრო გაჩქარებულ რეჟიმში და ცოტა ფორსმაჟორულ რეჟიმში მოგვიწევს მუშაობა, მაგრამ იმ გამოცდილების შემდეგ რაც ევროპის ჩემპიონატზე გვქონდა, მე მგონი ეს ფორსმაჟორი პრობლემა არ უნდა იყოს, თავარი ანუ საყრდენი საფუძველი ეს არის კონკრეტულად ის გუნდური მიდგომები, ის გუნდური პრინციპები, ის მენტალური მხარე ამ ყველაფერს, სადაც შემდგომში უკვე შენდება უკვე სუფთა საფეხბურთო ელემენტები, ამიტომ ჩვენ ამ ყველაფერს გავლა ეხა მოგვიწევს პროცესში, მაგრამ მე ოპტიმისტურად ვარ განწყობილი და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი გუნდი გვეყოლება ჩვენ შემდგომში შესარჩევშიც. ერთი კითხვაც, ინგლისს რომ მოუგეთ, ის ინგლისი და ახლანდელი ჩემპიონი ინგლისი ძალიან ანუ პროგრესი ჰქონდათ თუ მეტნაკლებად მსგავსი გუნდი იყო? პირველ რიგში უნდა აღინიშნოს აუცილებლად რომ 80% ფეხბურთელების იგივე იყო, 6-7 ფეხბურთელი იყო დამატებული უკვე ევროპის ჩემპიონატზე, მაგრამ არა იმიტომ, რომ იმ ფეხბურთელებიდან ცუდი იყო, ვინმე ვინც მაშინ იყო ჩამოსული ინგლისის ნაკრებში ცუდი ფეხბურთელი არ აყავს, უბრალოდ ზუსტად ეს 2 წელი, რომელშიც ესეთი დონის გუნდები აღწევენ ძალიან დიდ პროგრესს, ეს 2020-ში ვნახეთ ეს ყველაფერი, აღწევენ ერთი მარტივი მიზეზის გამო. საკლუბო დონეზე ისინი თამაშობენ ძალიან მაღალი დონის კლუბებში, ხა ინგლისის ფეხბურთელების თითქმის აბსოლუტური უმრავლესობა თამაშობს ინგლისის პრემიერ ლიგას, კვირაში ერთხელ ან ორჯერ თამაშობენ ძალიან მაღალი დონის თამაშებს, აი ზუსტად ისეთ თამაშებს, როგორც ჰქონდა ჩვენ უკვე ევროპის ჩემპიონატზე, ამიტომ ინგლისის ნაკრები ძალიან გაზრდილი იყო, ინგლისის ნაკრები ძალიან გაზრდილი იყო თუნდაც დაცვით ფაზაში, იმიტომ რომ მათ ისე ჩაამთავრეს მთელი ევროპა რომ გოლი არ გაუშვეს, ეს არის ურთულესი ამის შესრულება ამ ყველაფრის და ჩვენ ინგლისის ნაკრებთან ნახავთ ზუსტად ის პრაგმატულობა, რომელსაც მე ბევრი ვილაპარაკე, თუნდაც იგივე პორტუგალიასთან თამაშის მეორე ტაიმი რო ავიღოთ და მარტო მშრალი სტატისტიკა ნახოს ვინმე, იქ მიიღებს სურათს რომ ინგლისის ნაკრები, აი ამ ხელა ნაკრები, ამ ხელა გრანდი, უკვე ევროპის ჩემპიონი, თითქოს მთელი მეორე ტაიმის განმავლობაში არ გადასულა პორტუგალიის ნახევარს. რატომ? იმიტომ რომ მას მიყავდა თამაში, ის იყო ანგარიშის წინ, მას გასარესკი არაფერი არ ქონდა და ის მოქმედებდა სიტუაციიდან გამომდინარე. ზოგადად, როდესაც ამ ხელა დონის შეჯიბრს თამაშობ, მე ვთვლი რომ დაცვითი
მდგრადობა და მყარად, სწორად და კარგად დაცვაში თქმა ესევე მეკარის ფაქტორი, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ესეთი დონის ტურნირებზე მიაღწიო წარმატებას. ეს არის კონკრეტული ლოკალური ტურნირი, რომელიც ტარდება ორი კვირა, ამიტომ ყველაფერი გჭირდება, მაგრამ საწყისი ყოველთვის არის ის დაცვითი მოქმედებები, რომლებიც თუნდაც ჩვენ ქონდა და იგივე ქონდა ინგლისის ნაკრებს, იმიტომ რომ ინგლისის ნაკრებზე მაგარი დაცვა ჩემპიონატზე არავის არ უთამაშია და ფაქტის სახეზე არ უს დღეს ისინი ჩემპიონები არიან. ძალიან დიდი მადლობა. გისურვებთ წარმატებებს და ბევრ სიხარულს გისურვებთ ქართველი გულშემატკივრისთვის. თქვენთან ერთად მადლობა დიდი, გაიხარით.